მარნეულის მუნიციპალიტეტი სოფელ ნორგიულში 1 კილომეტრის გზა მოასფალტდება. ამჟამად მოხრეშვის სამუშაოები მიმდინარეობს. სამუშაოებს შპს ქცია აწარმოებს. აღნიშნული სამუშაოებისთვის 320,000 ლარი რეგიონალური განვითარების ფონდი და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით დაიხარჯება. სამუშაოები ერთ კვირაში დასრულდება. ვერ დავდიოდით ბავშვობაში მაგალითად რომ მივდიოდით სკოლაში სულ ტალახში ვიღავით. ეხლა კარგად იქნება რომ ასფალტი იქნება, კაი გზა იქნება. ცხოვრობ 63 წელია და ასფალტი არ ყოფილა და არ დაუგია და დღესდღეობით აგემენა ყოფილი ვართ. კეთდება ნორგიულში მოასფალტება ცენტრალური ქუჩის პარალელური ქუჩის, სადაც დაიგება დაახლოებით კილომეტრი ასფალტის გზა. ასევე მიმდინარეობს პატარა და დიდი ბეგლიარის დამაკავშირებელი გზის მოასფალტება, რისთვისაც 120,000 ლარი რეგიონალური განვითარების ფონდიდან და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით დაიხარჯება. ასევე პარალელურად მიმდინარეობს ბეგლიარში იგივე სამუშაოები, ბეგლიარის პატარას და დიდის ცენტრალური გზის მოასფალტება, სადაც ნახევარი იყო დარჩენილი და დამთავრდება ისიც დაახლოებით 10 დღეში და შეერთდება ეს ცენტრალური გზა, ესე იგი ორი სოფელი დაუკავშირდება მოასფალტებული გზით ერთმანეთს.